პრობლემები ამ ეტაპზე არ გვაქვს. პრაქტიკულად ყველგან მოძრაობა აღდგენილია. ჩვენ ჩვენი ძალებით ვეცადეთ, რომ შიდა საგეგმო გზები ბოლომდე აღვედგინა და თოვლმა პრინციპში პრობლემები არ შეგვექმნა ამ ეტაპზე, გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზია და ძალიან ესეთი სასიამოვნო სანახავია, პირველ თვალს გილოცავ ყველას, რა თქმა უნდა, წალენჯიხაში პირველ რიგში და ეს არის ერთ-ერთი ძალიან ლამაზი სანახაობა. რაც შეეხება პრობლემებს, გზები გაიწმინდა, ყველა გზა ფუნქციონირებს, მათ შორის შიდა საუბრო გზებიც. ერთადერთი რაც ამ ეტაპზე არის მცირე მოქმედი ხარვეზი, ეს არის ის, რომ სამი საბავშვო ბაღი ვერ გაიხსნა თოვლობის გამო. თუმცა კი ვიმედოვნებთ, რომ ხვალისთვის ჩვენ ამ ბაღებსაც გავხსნით. დანარჩენი პრობლემები პრინციპში აგერ გელა მოგვახსენებს თუ რამე ისეთია. გაწმენდილია ქალაქი წალენჯიხა, ზუგდიდი წალენჯიხის დამაკავშირებელი გზა გაწმენდილია, ჩხოროწყუ წალენჯიხის დამაკავშირებელი გზა გაწმენდილია, გაწმენდილია ნაკიფუ, გაწმენდილია მიქავა, გაწმენდილია ჯგალი, გაწმენდილია საჩინო, ახლა იწმინდება ჩქვალერი, იწმინდება ობუჯი. კი, შიდა მთავარი ქუჩები რომლებიც არის, ყველა გაწმენდილია რა, მთავარი ქუჩა რომლებიც არის.